მოგესალმებით, ეთერში საინფორმაციო გამოშვება იქო რეგიონის ახალ ამბებს დავით აკოფიანი გაგაცნობთ. ასპენძის მუნიციპალიტეტის სოფელ რუსთავში სასმელწყლის პრობლემაზე ჩივიან. მტკვარი ჰესის გვირაბის მშენებლობისას ორი წყაროდან ერთ-ერთი დაშრა, რამაც დებეტის შემცირება გამოიწვია. არის საშიშროება, რომ არსებული წყაროც დაიკარგოს. რაში ხედავენ გამოსავალს ადგილობრივები და რა სპირდება რუსთაველებს ადგილობრივი ხელისუფლება? ნახეთ თიკო კურტანიძის სიუჟეტში. დაგუბებული წყალია. გამოა ცოტა მოდის და მერე გროვდება და უკაცრავი პოგრია და რაღაც ავიღოთ გამოიწვიოს ოჯახი. აჰა. ეს რაის უჩვენის წრა. მალხაზ ნომიძის მსგავსად სოფელ რუსთავში სასმელი წყალი შეზღუდული გრაფიკით 50-მდე ოჯახს მიეწოდება. დაახლოებით ორი თვის წინ დებეტი მნიშვნელოვნად შემცირდა. სოფელი სასმელი წყლით ორი წყაროდან მარაგდებოდა. მტკვარი ჰესის გვირაბის მშენებლობისას ერთი წყარო დაიკარგა. სოფელს წყლის დარჩენილი დებეტი აღარ ყოფნის. რო ჩავხედეთ იმ ბასეინში, სადაც რო წყალი იყო და დებეტი ივსებოდა იმით, აორთქლდა. ჩვენ გვალს იყო მშრალი. მოძიებული უნდა იქნას ახალი ადგილი. შეიძლება მოგვარდეს ზემდგომი ორგანოების ჩარევით. ილაპარაკებენ, აბრაკებენ, რუგზე რო იარვენ, ისე დაждებიან ერთ ადგილას. მორჩა. სხვა კარაფერი არ აკეთებია. ახლა თუ რუსთაველები სასმელ წყალს 2 საათით იღებენ, მალე შესაძლოა წყლის ჭურჭლებში შეგროვება მხოლოდ 9 საათის განმავლობაში შეძლონ. ადგილობრივები შეშობენ, რომ ტემპერატურის მატებასთან ერთად წყლის დებეტი უფრო მეტად შემცირდება. საბაბი გახდა გვირაბის გაყვანა. გესის წყალი უნდა გავიდეს იქა და ნაპრალი ნახა და ის წყალი დაიკარგა, რომელიც ძირითად წყალს წარმოადგენდა სოფერუსთავში სასმელ წყალს. აქამდე იქიდან აღებულობი წყალსა და წყლიდანაც აკვავს. გამოყვანიდან ნაწილს იქიდან აღებულობ. სისტემატურად მოდის, მაგრამ ძალიან აკლები მოდის. მაგრამ რომ დაცხრა, მე მგონი ეგაც აღარ გვექნება. იმიტომ რომ იმ ტერიტორია, ძირითადად წყალი მოყავს იქიდან იკლებს, ხო, მაღალი ტემპერატურა როცა იქნება, აორთქლება მაღალი იქნება და შედარებით ნაკლები წყალი იქნება. წყალი ჯერ არ ცხელა და ასე პატარა არ და მერე რო დაცხება, ალბათ ესეც აღარ გვექნება. და წყალის მუდმივად საჭიროა სასმელად, გასარეცხად, სისუფთავეში, ჰიგიენაში, მაგრამ რა ვიცი, უწყლობა ძალიან გვაფერხებს. ასპინძის მუნიციპალიტეტის გამგეობაში სოფელ რუსთავის პრობლემაზე ინფორმირებულები არიან. გამგებელი აცხადებს, რომ სასმელი წყლის შეწყვეტის საშიშროებაზე მოსახლეობამ მასთან ერთი წლის წინ ისაუბრა და ალტერნატიული გზის მოძებნას თხოვა. ლევან ცაბაძის თქმით, გვირაბის მშენებლობის გამო შესაძლოა ალტერნატიული წყაროც დაიკარგოს. ამიტომ ხარჯის გაწევას თვლის, რომ აზრი არ აქვს. დღესდღეობით სოფელს არ აქვს პრობლემა, ანუ გრაფიკით ყველას მიეწოდება წყალი. და შემდეგ წყალკანალს აქ დავალებული, რომ შეისწავლოს ეს პრობლემა და მოძებნოს ალტერნატივა, რომელიც იქნება დაზღვეული, ესე ვთქვათ. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში აცხადებენ, რომ სოფელი რუსთავი მათი ოპერირების არეალში არ შედის და აქ რაიმე სახის სამუშაოების განხორციელების ვალდებულება არ აქვთ. კომპანიაში ასევე ირწმუნებიან, რომ მასპინძის გამგეობიდან მსგავსი თხოვნით ოფიციალურად არავის მიუმართავს. სანამ ეს საკითხი გაირკვევა, ლევან ცაბაძე დაპირებას გასცემს, რომ წყლის საერთოდ შეწყვეტის შემთხვევაში, თუ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს დახმარებით ვერა, რუსთაველებს პრობლემას ადგილობრივი ბიუჯეტიდან მოუგვარებს. ნუ იმ ქონების გადასახადიდან რაც გესმა უნდა გადაიხადოს სოფელს მოუწესრიგოთ სასმელი წყალი თუ სასმელი წყლის პრობლემა შეიქმნება. ახალციხის რაიონულმა პროკურატურამ სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება გაასაჩივრა. უწყება მოსამართლის მიერ მეუღლეზე ძალადობაში ბრალდებული პირისთვის აღკვეთის ღონისძიება და 1000 ლარის გირაოს შეფარდება სარეთანხმება და მამაკაცის პატიმრობაში დატოვებას ითხოვს. შეგახსენებთ, რომ მამაკაცს მეუღლეზე ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის ბრალდებით დააკავეს. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 126 პრიმა მუხლით მიმდინარეობს, რაც ოჯახში ძალადობას გულისხმობს. თუ იქნება ის უკიდურესი, რასაც ჩვენც შიშობთ და თვითონაც შიშობს მსხვერპლი და გამოუშვებენ მოძალადეს გირაოს უზრუნველყოფით, მაშინ ამ შემთხვევაში უკვე უნდა ვიფიქროთ იმაზე, როგორ დავიცვათ ამ ქალის უსაფრთხოება და სავარაუდოდ ვფიქრობთ, რომ ალბათ ქალი თავის მცირეწლოვან შვილებთან ერთად თავშესაფარში იქნება გადასაყვანი. ლოგიკური სიკვდილის შიში აქვს ამ ქალს, იმიტომ რომ თავის ქმარემ უკრება მოკლი და თუ სასამართლო გაათავისუფლა ეს კაცი და გადავარჩინეთ ეს ქალის სიკვდილს, მერე მასთან და მის მცირეწლოვან ბავშვთან ერთად გვექნება ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის პროგრამა დავიწყებთ. ალბათ არ მოწოცხლებს. ეგ უკვე აქამდე რომ მივიდა უფრო გაბოროტდა. თავში, სახეში, მუშტები, წიხლი, რა ვიცი, სადაც რა მოხდებოდა.
კარებამდე მივიდოდი რომ იქნებ გამეღო ეს კარები, კიდე მომათრევდა. ტელემაუწყებლები საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებულ საკითხს პარლამენტს მიმართავენ. კერძო ტელემაუწყებლები და მათ შორის ტელეკომპანია მეცხრე არხის საკანონმდებლო ორგანოს თხოვს უარითქვას მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილების შეტანაზე. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. საქართველოს პარლამენტის იურიდიულ კომიტეტში ინიცირებულია პროექტი მაუწყებლობის კანონში ცვლილებების შესახებ, რომლითაც საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის სრულად იხსნება შეზღუდვა სპონსორობაზე და ამ ნაწილში მისი რეგულაცია უთანაბრდება კომერციული არხების რეგულაციას. რეკლამის ნაწილში კი არათუ დღემდე არსებული ლიმიტი იზრდება, არამედ მაუწყებელს უჩნდება ახალი შესაძლებლობები და დამატებითი დრო კომერციული რეკლამის განსათავსებლად. საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი განმარტავს, რომ ტელემაუწყებლებმა დღეს საერთო გასაჭირი ეს ირგვლივ გაერთიანება შეძლეს. ასეთი ტიპის ცვლილებების მიღება, რა თქმა უნდა, იქნება მედია სივრცის გამავარესებელი, ამიტომ ჩვენ აქამდეც ვამბობდით, რომ არ შეიძლება ეს ინიციატივა ამ სახით იყოს მიღებული. ასევე აღარაფერს ვამბობ, რომ ცალკე მომხმარებელთა ინტერესებსაც უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს მომხმარებელი სწორედ იმიტომ უხდის თანხას, რომ პროგრამებში არ უყუროს სარეკლამო ჭრებს და არ გადაიღალოს სასპონსორო რგოლებით. მაყურებლის ინტერესების დაცვის გარდა ერთობლივ მიმართვაში კერძო ტელემაუწყებლები მოითხოვენ პარლამენტმა უარითქვას მაუწყებლობის შესახებ კანონში იმ ცვლილებების შეტანაზე, რომელიც საზოგადოებრივ მაუწყებელში სპონსორობისა და რეკლამის დაკანონებას ეხება. ტელეკომუნიკაციების ექსპერტი უჩასეთური საკითხს ორ ნაწილად ყოფს. პრობლემას იგი შემცირებულ სარეკლამო ბაზარსა და საზოგადოებრივი მაუწყებლის გაზრდილ მადაში ხედავს. თუ ჩვენ თანხდებით იმაზე, საზოგადოებრივ მაუწყებლებს სჭირდება ტექნიკური გადაიარაღება და ამას ვთანხმდებით, ამას სჭირდება პირდაპირ მოხდეს გაუკვირდება და სუბსიდირება სახელმწიფოსგან, ვიდრე შეიცვალოს კანონი, ანუ გადაკეთდეს ეს პრინციპები, რომელზეც არის დაშენებული სწორედ მაუწყებლობის შესახებ კანონი და ის მთლიანად სისტემა, რომელიც მაუწყებლობის სფეროს არეგულირებს. ამიტომ იმასჭირ ეს ცვლილებები მთლიან სისტემას არ უღებს, არ უღებს პრინციპებს, რაც საზოგადოებრივი მაუწყებლობა ემყარება და ამაზე იყო აშენებული და ეს ვითარდებოდა. ცალსახადო კონკრეტული ნაბიჯია. ცალსახად უკან გადადგმული ნაბიჯი, რომ შეიძლება იყოს ცვლილებების დაკანონება, ამის შესახებ რეგიონული ტელემაუწყებლებიც საუბრობენ. 28 კერძო ტელეკომპანია პროცესის გამჭვირვალედ წარმართვას და პარლამენტისგან ცვლილებების შეტანაზე უარის თქმას ითხოვს. ახალციხის ტელეკომპანია მეცხრე არხის დირექტორი აცხადებს, რომ ბოლო პერიოდის დინამიკა სარეკლამო შემოსავლების თვალსაზრისით შემაშფოთებელია. გასაგებია, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს შეიძლება თანხები იმისთვის, რომ მოხდეს მისი ტექნიკური გადაიარაღება და რეალურად ჩამოყალიბდეს როგორც თანამედროვე მედია ტელემაუწყებელი, მაგრამ ეს არ უნდა ხდებოდეს, თქო, სხვა მაუწყებლების ხარჯზე, მითუმეტეს სხვა კერძო ტელემაუწყებლები არათანაბარ ვითარებაში არ უნდა იყვნენ და არ უნდა ყალიბდებოდეს, ვთქვათ, ერთი სასათბურე პირობებში და დანარჩენი ტელემაუწყებლები, ვთქვათ, არ უნდა ზრუნავდნენ თავის გადარჩენაზე. იმეც ვიტოვებთ, რომ საქართველოს საკანონმდებლო ორგანო გაითვალისწინებს იმ რისკებს, რა რისკების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს საქართველოში კერძო ტელემაუწყებელი. დაუსაბუთებელი მოთხოვნები, გაუმჭვირვალე პროცესი, კერძო ტელეკომპანიებისთვის შეზღუდული ბაზარი და საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის სასათბურე პირობების შექმნა. ეს არ არის სრული ჩამონათვალი იმ პრობლემებისა, რომლის შესახებაც სპეციალისტები საუბრობენ. ტელეკომუნიკაციების ექსპერტი უჩასეთური ეჭვობს, რომ ერთი ადამიანის სურვილებზე მორგებული კანონ პროექტი დაანგრევს სისტემას. ნათია კუპრაშვილი კი ფიქრობს, რომ ცვლილებების ნაწილი კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში მოდის. ჩვენ ვერ ნახეთ დასაბუთება კონკრეტულად რატომ და რამდენი და რისთვის ჭირდება საზოგადოებრივი მაუწყებლობა. აი რატომ არის გამკვირვებელს წობეთ ეს მოცემული შუალედები შემოთავაზებული და რა თქმა უნდა მეტი ორჯერ და ორჯერ ნაკლები არის. აი ეს ვერ დავინახეთ, ანუ დასაბუთება, გამყარება, თუ რას ემყარება ეს მოცემულობა, ეს ვერ ნახეთ. ვიღაცას უკვე მოუნდა, აი ესე მოინდომა და სწორედ აი ეს ამ მომდომებას და სრულებზე ხდება ამ საკანონმდებლო კანონმდებლობის სამაუწყებლო კანონმდებლობის მოგება, ეს არ ყველაზე ცუდი. იმიტომ რომ მანამდელი ანალიზი აჩვენებდა, რომ სწორედ განსაკუთრებით მცირე მაუწყებელთა წილი მიჰქონდა ბაზიდან საზოგადოებრივ მაუწყებელს, რაც აფერხებდა და ცუდად მოქმედებდა ამ მაუწყებელთა მდგრადობას. და დღეს ეს პრობლემები, რა თქმა უნდა, უფრო გაძლიერებულია, იმიტომ რომ მაუწყებელთა რაოდენობა ჩვენს ქვეყანაში გაორმაგებულია, ბაზარი ჯერ არ გაორმაგებულა და გგონია, რომ არამხოლოდ ეს ნაწილი, არამედ ამ ინიციატივის არაერთი მუხლი ზოგადად კონსტიტუციასთანაც მოდის წინააღმდეგობაში. მიმართვის მე-6 პუნქტში ვკითხულობთ.
გარანტირებული შემოსავლები ბიუჯეტიდან საზოგადოებრივ მაუწყებელს აძლევს საშუალებას სარეკლამო ბაზარზე არაკეთილ სინდისიერი მოთამაშე გახდეს დემპინგური ფასებით და გაუგებარი ფასწარმოქმნის პრინციპით, რითაც დააზარალებს სარეკლამო ბაზარს და განსაკუთრებულ ზიანს მიაყენებს რეგიონულ და მცირე ბიუჯეტიან მაუწყებლებს. თავად საზოგადოებრივი მაუწყებლის შიგნით კი იქმნება კორუფციის რისკები. ნათქვამია განცხადებაში, რომელსაც პირველ ეტაპზე 28 კერძო მაუწყებელი აწერს ხელს. ქალაქ ახალციხეში საბარგო სადგურის დასახლებაში საკანალიზაციო სისტემის მოსაწყობად გამოცხადებული ტენდერი დასრულდა. წინადადებების მიღება შეწყვეტილია. სატენდერო კომისიამ მონაწილე კომპანიებიდან ერთ-ერთი უნდა შეარჩიოს. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით გამარჯვებულმა კომპანიამ საბარგო სადგურის ზედა ნაწილში სამეურნო ფეკალური წყალარიანების ქსელის სამშენებლო სამუშაოები 5 თვის ვადაში უნდა განახორციელოს. სამუშაოებისთვის 1,76,000 ლარია გათვალისწინებული. მოწყობილი ქსელით 1,200 ადგილობრივი ისარგებლებს. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიამ გამარტივებული ელექტრონული ტენდერი 27 ივნისს გამოაცხადა. საბარგო სადგურის მოსახლეობა საკანალიზაციო სისტემისა და გზის მოწესრიგებას წლებია ითხოვს. პირველ რიგში იქ უნდა მოწესრიგდეს საკანალიზაციო სისტემა, რომელიც არის 1,080,000. ეს წყალკანალის შესაბამისმა სამსახურებმა უნდა უზრუნოთ, მათ უნდა გააშენონ პირველ რიგში და მოაწესრიგონ და ამის შემდეგ დაიწყება შესაბამისად უკვე მომავალ წელს იქ ასფალტო-ბეტონის დაგება. ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელი ვერიაში გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებია დაწყებული. პროექტის მიხედვით 3 კილომეტრიან მონაკვეთზე მილხიდებისა და ასფალტის საფარის მოწყობაა გათვალისწინებული. სოფლამდე მისასვლელი გზის გარდა დაბაში შიდა გზებსაც აწესრიგებენ. სამშენებლო სამუშაოები სარგის თმოგველის, ერისთავის, ჩახრუხაძის, სარაჯიშვილის, ბესიკის და კლდიაშვილის ქუჩებზე მიმდინარეობს. ასფალტის საფარის გარდა დაგეგმილია სანიაღვრე სარწყავი სისტემისა და საყრდენი კედლების მოწყობა. პროექტის დასრულების შემდეგ 2 კილომეტრის სიგრძის შიდა გზამოწესრიგდება. ინფრასტრუქტურული სამუშაოები მთისგან ვითარების ფონდიდან და ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება. სამუშაოები სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორმა ასპინძის მუნიციპალიტეტის გამგებელთან ერთად დაათვალიერა. ვიმყოფებით ახლა სოფელ ივერიის მისასვლელ გზაზე. ეს აღნიშნული პროექტი დაფინანსებულია მაღალმთიანი ფონდიდან. ამის ჯამური ღირებულება არის 600,000 და პროექტი დაიწყო მაისის ბოლოს და დასრულდება აგვისტოსთვის. ასპინძის რაიონში 38 ქუჩა არის და მოასფალტებული იყო 5, დღესდღეობით მოასფალტებულია 31, დარჩენილია 7 ქუჩა, რომელიც მომავალ წელს დასრულდება. არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ანგარიშვალდებულობისა და გამჭვირვალობის პრინციპის შესახებ სახელმძღვანელო მითითებების შემუშავება იწყება. ამ მიზნით სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტმა ახალციხეში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შეხვედრა გამართა. ორგანიზაციამ ადგილობრივი არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან მათი საარსებო გარემოს გაუმჯობესებისათვის მნიშვნელოვანი საკითხები განიხილა. სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტმა საქართველოს საზოგადოებრივი ორგანიზაციების ძირითადი პრინციპების დეკლარაცია შეიმუშავა, რომელსაც ამ დროისთვის 250-მდე ორგანიზაცია შეუერთდა. სწორედ დეკლარაციის ერთ-ერთი პრინციპია ანგარიშვალდებულება და გამჭვირვალობა. სახელმძღვანელო მითითებები ორგანიზაციებს მომავალში ინსტიტუციურ განვითარებასა და შედეგზე ორიენტირებულ საქმიანობის განხორციელებაში დაეხმარება. საბოლოო კონსენსუსის მისაღწევად ინსტიტუტი შეხვედრებს საქართველოს 10-მდე რეგიონში მართავს. ეს არის ერთგვარი გაგრძელება იმ პროცესის, რომელიც დავიწყეთ რეგიონებში, როდესაც ვსაუბრობდით საქართველოს საზოგადოებრივი ორგანიზაციების ძირითადი პრინციპების დეკლარაციაზე. დეკლარაცია მოიაზრებს ამ პრინციპს და გვინდა უკვე კონკრეტულად პრაქტიკულ საქმიანობაში, როგორ შეიძლება ამ პრინციპების განხორციელება დავეხმაროთ ადგილობრივ საზოგადოებრივ ორგანიზაციებს. იმისათვის, რომ მოქალაქეებმა იცოდნენ თუ რას საქმიანობთ, ჩვენ აუცილებელია მუდმივად ვახდენენ მათთან ანგარიშს, შეჯამებას, ჩვენი აქტივობების, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ მოქალაქეებმა იცოდნენ თუ ჩვენ რას ვემსახურებით რეგიონში, რისთვის მუშაობთ, რას ვაკეთებთ. გამჭვირვალობა არ გულისხმობს მარტო იმას, რომ მათ იცოდნენ რამდენი ფული მივიღეთ დაუშვათ დონორისგან ამა თუ იმ პროგრამის გასახორციელებლად, მათ უნდა იცოდნენ ჩვენ რა მიზანს ვემსახურებით. ახალციხის ციხეზე ხელოვანთა ნამუშევრების გამოფენა გაიხსნა. საკონფერენციო დარბაზში მესხი მხატვრების ფერწერა, გრაფიკა და ჭედურობაა წარმოდგენილი. ნამუშევრები ენდი ბარბლიშვილს, ბექა კოპაძეს, გურამ ღებრიშვილსა და მისი ოჯახის წარმომადგენლებს ეკუთვნით. გამოფენის ორგანიზატორი ნაირა ბარბლიშვილია. გახსნას კულტურის სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ.
გამოფენა ახალციხის ციხეშითვის ბოლომდე გაგრძელდება. თითოეული პერსონალური გამოფენა ნებისმიერი ავტორისთვის ეს არის რაღაც გარკვეული რეზიუმე თავის წინაშე და საზოგადოების წინაშე წარდგომა. აქ ჩვენ წარმოდგენილი ვართ ხუთი ჩემი ოჯახიდან, საერო მხატვრობა გვაქვს წარმოდგენილი და საეკლესიო მხატვრობა. საეკლესიო მხატვრობა ჩვენთვის უცხო არ არის. დაახლოებით აი მე-17 ეკლესიაზე ვმუშაობ მე. უამრავი გამოფენა მაქვს, მაგრამ აქ პირველად ვაკეთებ მესხეთში და ორმაგად და სამაგად მიხარია. ჩემი ნამუშევრები არის აბსტრაქტული. არ არის რეალური, არ არის. ჭედურობები რაც გაკეთებული მაქვს, არაფერი არ მაქვს ახსენ მოვაგროვე. ჩემ მეგობრე აი ვისაც მის მეშიც არის კოლექციაში მოვაგროვე და გამოფინე. აი ვითხავე ცოტა ხნით ესეთ კარგ მხატვრებთან რომ გეპატიჟებია რომ შენც გამოფინე რაღაცა შენი ცირადი ძალიან მნიშვნელოვანია. აი ასეთი იყო დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება ECO. ახალი ამბები შეგძლიათ იხილოთ მეცხრე არქივს ვებგვერდზე tv9news.lg. მეკითხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.